ჩაყრი. წყალს იწოვს, აი უყურეთ. აი. არა კეთილსინდისიერი გამყიდვლები, თუ ეგეთი შეგხვდათ. ეხლა ეს ჩვენ უბრალოდ გავრეცხეთ და ცოტა დიდხანს წყალში ყოფნა მოუწია და დასველდა, მაგრამ არა უშავს. ეს წყალი მერე თვითონ ჩახარშავს და ჩვენ ეს ვერ შეგვარჩენებს. ხო. წყალში ყრიან სოკოს. და მერე წონაში იმატებს, ერთში შეუძლია ვთქვათ 1 კილო სოკოა და აი რამდენი წყალი გასდის. და მოუტყუებია ჩემთვის. არა, ეს იყო მშრალი. მაგას ჩვენ ვინ არა, დღეს არა, ზოგადად. ჩემთვის? ხო. აი მე რო პატარა ვიყავი და ჩემი შეშინება უბრალო ფინური დანითაც შეიძლებოდა, მაშინ მოუტყუებთ. ეხლა რაღა უნდა მომატყუო შულო რას? ეხლა არა, ზოგადად მეტი. საერთოდ? ხო. ო, აი ადრე შორეულ ბნელ წარსულში კი ბატონო. არ ვიცოდი რა. მაგრამ შენ გაგიმართლა მე რო ყევარ, შენ ვერ მოგატყუებენ. მოკლედ სოკო უნდა დაიჭერს ისე რომ მამა მყავდა, როგორ არა მყავდა. სამწუხაროდ ესე ჩემთვის როგორც მემცალია შენთვის არ ეცალა. გამიგე შედაშენ. ის ეხლა ის იყო რა ქვია ეს.